აღიარებით ჩვენების საფუძველზე გირაოთი გათავისუფლებულ მექანიზატორის დირექტორის მოადგილეს სასოფლო სამეურნეო ტექნიკის შეძენის საქმეზე დაწყებულ სამართლებრივ საქმეში მეტი სიცხადეში აქვს. ტრაქტორების ტენდერში სახელმწიფო თანხის გაფლანგვის ბრალდებით დაკავებული მამუკა ივანაიძე ამტკიცებს, რომ პატიმრობის პერიოდში მისგან აღიარებითი ჩვენების მისაღებად სამართალდამცველების განადგილი ჰქონდა ზეწოლის ფაქტებს, რაც იარაღით დაშინებაში, სიტყვიერ შეურაცხყოფასა და ოჯახის წევრების ხელყოფის მუქარაში გამოიხატა. ეჭვიტანილი განმარტავს, რომ ადვოკატ სოსო ბარათაშვილის მიმართ აცილებისა და სახაზინო ადვოკატის მოთხოვნაც აიძულეს, რაპირობებშიც მან აღიარებითი ჩვენება პროკურორის კარნახით დაწერა. აღიარებაში კი მამუკა ივანაიძეს გამოძიება მინისტრ დავით კირვალიძის საწინააღმდეგო ჩვენების მიცემას აიძულებდა, რაზეც მან კატეგორიული უარი განაცხადა. ფაქტების გასაჯაროებას მექანიზატორის დირექტორის მოადგილე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ოფისში გუშინაც გეგმავდა, თუმცა ფსიქოლოგიური სტრესის გამო მედიასთან მან მხოლოდ დღეს ისაუბრა. გამოძიებით საიაც ინტერესდება, რომელიც გახმაურებულ საქმესთან დაკავშირებით ვრცელ დასკვნას ახლო მომავალში გამოაქვეყნებს. Საბოლოოდ ბოლომდე შინაარსი ჩემთვის არ უთქვიათ, მაგრამ ეს იყო ერთხელ იქნა გაჟღერებული, რომ ეს იყო ძირითადად დავალება, არაკანონიერი დავალება, ზეპირი დავალება მოდიოდა მისგან. და პირადად ჩემთან რატომ, ჩემს მიმართულებით რატომ იყო ეს, იმიტომ რომ ეს იყო კავშირი სწორედ მაგ კლასელ მის მეგობრობასთან და კლასელობასთან დაკავშირებით. ამის გამო. თუმცა მე არ მემიცია, ანუ სიღრმეში შესვლის საშუალება თუ დეტალურად ერთხელ თუ რაზე იყო საუბარი, თუ რა რამდენადაც მივცემდი საშუალებას, უკვე ალბათ იმის მიხედვით მე ისინი იტყოდნენ იმას, თუ რა იყო ძირითადად. ამ საქმეში არის სახიფათო ტენდენციის მინიშნება, კერძოდ რომ სხვადასხვა უწყებები ერთობლივად მოქმედებენ, რათა თეთრი ძაფით შეიკეროს ეს საქმე. და ეს არ არის სწორი დამოკიდებულება ცალსახად ბატონ მამუკას მიერ მოწოდებულ ინფორმაციაში, არათუ რაღაც კითხვები უნდა დავსვათ ჩვენ და რაღაც ვიმსჯელობთ, არამედ პირველ რიგში საგამომძიებო ორგანოების, როგორც სამართლებრივი ორგანოების ვალდებულება, რომ მის მიერ მოწოდებული ინფორმაცია აუცილებლად გამოიყენოს მინიმუმ გამოძიების დასაწყებად. იმიტომ რომ რაც ბატონმა უკან მოყვა, ის შეიცავს თანაშაულის ნიშნებს.